ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. გაზეთ სარბიელის ელექტრონული ვერსია დაბრუნდა. გაზეთის დაბრუნების თემა დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი თემაც გახლავთ და წარმოგიდგენ ჩვენი სტუდიის სტუმრებს, ჟურნალისტები კობა, ინასარაძე და ილია ბაბუნაშვილი. შემოგვერთით 240 91 92 240 92 92. კითხვა და მოსაზრება რადიო 1.წერტილი-ზე გამოგვიგზავნეთ და ჩვენთან ერთად გაიხსენეთ ის მართლაც ლეგენდარული გაზეთი, რომელსაც სარბიელი ჰქვია. მთავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება, ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 15 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები. კიდევ ერთხელ მოგილოცავთ დღევანდელ დღეს. მოდით თავდაპირველად კობა თქვენ ბრძანეთ ისტორია, როგორ დაბრუნდა გაზეთის ელექტრონული ვერსია. გამარჯობა, თავდაპირველად მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მოწვევისთვის. მივესალმები ჩვენს რადიო მსმენელს. ჩვენი იდეა, რაც გაზეთი დაიხურა, ან 2008 წლის შემოდგომის შემდგომ, მუდმივად იყო საუბრები, მუდმივად იყო მოლაპარაკებები, რომ გაზეთი რამენაირი სახით დაბრუნებულიყო ქართული სპორტული მედიის ველზე, ასე ვთქვათ. რაღაც მიზეზთა გამო გაზეთის გამოშვება ამ ეტაპზე ვერ მოხერხდა, თუმცა კი იმედი გვაქვს, რომ მომავალში ამასაც შევძლებთ. და სადღეისოდ მოკლედ ესეთი გადაწყვეტილება მივიღეთ დიდხნიანი ფიქრის შემდეგ, რომ სპორტულ მედიაში დაუბრუნებულიყავით ელექტრონული სახით, ელექტრონული ვერსია, ჩვენი მისამართია მსმენელისთვის ვიტყვი სარბიელი.com და ასე ვთქვათ 9 წლიანი პაუზის შემდეგ ჩვენი გაზეთი ოღონდ ელექტრონული ვერსიით დაუბრუნდა მკითხველს. ილო, რამდენად რთული იყო 9 წლიანი პაუზა, ეს არ არის არც დიდი და არც პატარა დრო. ელენე, თუ დამიჯერებთ ამ 9 წლის განმავლობაში ერთი წუთით არ გადამიწურავს იმედი, რომ ერთშვენიერ დღეს სარბიელი ამა თუ იმ ფორმით არ დგებოდა. ყველა, არა მარტო მე, ყველა ვინც მუშაობდით თავის დროზე გაზეთ სარბიელში და ვისაც ასე ვთქვათ სარბიელელები გვეწოდება, ვიყავით მაინც გულის სიღრმეში ალბათ ამ მოლოდინში. და ალბათ ადრე თუ გვიან უნდა მომხდარიყო კიდეც ასე, იმიტომ რომ 18 წელიწადი გამოდიოდა ეს გაზეთი და ამ 18 წლის განმავლობაში რაღაც ისეთი სამყარო შეიქმნა, მე არ ვიცი ეს გარედან რანაირად იგრძნობოდა, მაგრამ შიგნით რედაქციაში ეს სამყარო იყო რაღაც განსაკუთრებული, რაღაც ყველაზე მოქმედებდა, ყველა დამუხტული ყავდა, ყველა ელოდა. და თვითონ ჩვენთვის ელენე ეს იყო რაღაც შეიძლება ბევრისთვის საოცარი რამ თქვა, მაგრამ დილით რო იღვიძებდა გიხარია სამსახურში წასვლა, ეს შეგრძნება კიდევ იმეორება. ალბათ ძალიან ბევრ ადამიანს საქართველოში და დედამიწის ზურგზე შეიძლება არ განუცდია. ბევრს განუცდია, მაგრამ ალბათ უფრო მეტს არ განუცდია ასეთი რამ და ეს შეძლო სარბიელმა, რომელიც იყო სამეგობრო, რომელიც იყო რაღაც შემოქმედებითი თანამოაზრეების კოლექტივი, რაღაც ისეთი ძველ ხალგასული სიტყვა, მაგრამ ამ შემთხვევაში ვიხმაროთ ხო კოლექტივი. ეს იყო რაღაც
ძალიან დიდი ემოცია, რომელიც ესე უცბად ვერ შეწყდებოდა. და ამიტომ მე პირადად ველოდი, რომ ერთშენიერ დღეს სარბიელი აღდგებოდა. აი აღდგა ამ შემთხვევაში ელექტრონული ვერსიის სახით. და ძალიან ბევრი მკითხველი ელოდა და ალბათ უამრავი ადამიანი გეკითხებოდათ, კობა, როდის დადგებოდა ეს დღე მთელი ამ 9 წლის განმავლობაში. კი, ელენა, ნამდვილად ასე იყო, ზუსტად აი 9 წლის განმავლობაში დღე არ გავიდოდა. ვინმეს რო არ ეკითხა რა შვებით როგორ არის, ხო არ აპირებთ რამეს, ხო არ გეგმავთ რამეს. ნუ სამწუხაროდ იმ პერიოდში კონკრეტული პასუხი არ ქონდა და ჩვენც როგორც მათ აინტერესებდათ სარბიელის მომავალი, ისე ჩვენ გვაინტერესებდათ. ამ ყველაფერს წერტილი, ამ მოლოდინს წერტილი დაესვა სადღაც 1 თვის წინ, თქვენ ახევრის წინ, როდესაც სარბიელის გამომცემელმა ბატონმა ზურაფოცხვერიამ დაგვიბარა და თავისი მოსაზრება, თავისი იდეა გაგვაცნო ამ სარბიელის ელექტრონულ ვერსიასთან დაკავშირებით. ჩვენც ნუ ფრთები შეგვესხა, რა თქმა უნდა და აი დღეს უკვე თქვენ წინაშეა სარბიელი კომ. ვეცდებით, რომ თავის დროზე ალბათ დავანთანხმებით, რომ საკმაოდ პოპულარული გამოცემა იყო და ვეცდებით, რომ ის პოპულარობა მალევე დავიბრუნოთ ჩვენს კითხვაში, როგორც ადრე ვქონდა. თქვენ ახსენეთ ბატონი ზურაფოცხვერია და ალბათ მისთვისაც დღევანდელი დღე საკმაოდ ემოციურია. კი, რა თქმა უნდა, ბატონი ზურაფის ემოცია, ნუ ეს ცალკე თემაა უკვე, რადგანაც მისი დამფუძნებელი, გამომცემელი და რა ვიცი, ნახევარი ცხოვრება ამ გაზეთისთვის აქვს მიძღვნილი. მე მას ვისარგებლო შემთხვევით და დიდ მადლობას გადავუხდი მთელი ჩვენი გუნდის სახელით, რომ სარბიელი დაგვიბრუნა ჩვენს და მკითხველსაც. არაერთხელ მithქვამს მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და კიდევ ერთხელ განმეორდები და ვიტყვი იგივე ჩვენი ძველი მსმენელის გასაგონად, რომ თუ კი ვთქვათ, იყო რაღაც პრობლემა, ვერ ვიგებდით ან შედეგს, ან ანგარიშს, ან ასე შემდეგ, ყოველთვის ჰქონდა ეს თანხმობა ბატონი ზურაბისგან, რომ ნებისმიერ დროს ჩვენი კითხვისთვის და ძალიან ხშირად აი ამ ბიჭების სასახელოდ უნდა ითქვას, რომ ექსკლუზიური მასალის რაღაცა დეტალებიც კი გაჟღერებულა ჩვენს ეთერში. მადლობა ამისთვის ბატონ ზურაბს და განსაკუთრებული მადლობა ბატონ თამაზ მიგრილოს, რომელიც ყოველ საღამოს კობა დამეთანხმება კითხულობდა, რომ თუ დარეკეს, თუ უთხარით, თუ მიეცით ინფორმაცია და ასე შემდეგ. ანუ ეს იყო გუნდი და არის გუნდი, რომელიც იმ დროს არა მხოლოდ საკუთარი თავისთვის, იგივე შეიძლება ითქვას, თქვათ ტელეს სპორტული რედაქციის სახელით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემა იყო მაშინ და დღემდე მიკვირს როგორ ახერხებდით ამდენი ინფორმაციის მოძიებას. ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშა სარბიელის დაარსების დღიდან ბატონი ზურაფოცხვერიას ერთმა უნარმა. მას შეუძლია სწორად შეარჩიოს კოლექტივი. რას გულისხმობ? მას აქვს უნარი ხალხში ამოიცნოს რაღაც ისეთი შემოქმედებითი ადამიანები და თუნდაც ისინი სხვადასხვა ხასიათისანი იყვნენ, სხვადასხვანაირები იყვნენ, ერთი შეხედვით ერთად ვერ უნდა მუშაობდნენ თუ ვერ უნდა ახერხებდნენ თანაცხოვრებას, ხო? მას შეუძლია ეს ხალხი რაღაც ერთ ნავში ჩასვას. აი ეს მართლა აქ ეხლა არაფერში ამჭირდება აბსოლუტურად ეხლა მე ზურას ქება დიდება და რაღაც ესემა არ ჩამომართვათ. უბრალოდ ეს ფაქტია, რომ ამ კაცს აქვს ესეთი თვისება და პირველივე დღიდან, სარბიელის დაარსების დღიდან მან თავის გარშემო შემოიკრიბა აი ესეთი ხალხი, რომელთა ერთად ყოფნა, რომელთა საუბრების მოსმენა იყოს საინტერესო შემოქმედებითი, ჯერ კიდე სულ თავიდან, ახლა მე შემიძლია სიამაყით ვთქვა, რომ მეორე ნომრიდან ვარ საერთოდ ამ გაზეთში, სულ ახალგაზრდა ვიყავი, როდესაც დავიწყე და გავიცანი იქ ბატონი ელგუჯა ბერიშვილი, ცხონებული გოგი ჩოჩიშვილი, რომელიც მაშინ იქ მუშაობდა, ბატონი შალვა შალოლაშვილი, არაჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც შემდეგ 90-იან წლებში ამერიკის შეერთებულ შტატებში გადასახლდა, თვითონ ზურა. აი ეს იყო რაღაც პირდაღებული უყურებდი მაშინ ახალგაზრდა ბიჭი, როდესაც ეს ხალხი გოგი ქორქია
არ დამავიწყდეს. ეს იყო ის პირველი შემადგენლობა და ესეთი დაახლოებით თანამტოლები მე და დიმა ბოლაძე მივდიოდით ხოლმე, ეს არ ვიყავით შტატიანი თანამშრომლები, მივდიოდით ხოლმე და უყურებდით ამათ მუშაობას და მე ჩავერთე, ძიმა ტელევიზიით წავიდა, მე ჩავერთე ამ გაზეთში და ეს იყო ერთ რამე ღირდა ამ ხალხთან ურთიერთობა და მე უკვე რო შემოემატა სხვადასხვა ხალხი, თქვა ზურაბ მეძველია, მამუკა ჩიხლაძე იყო, ზალგიგინეიშვილი იყო, რამდენი ერთი ჩამოთვალო, სულ ყოველთვის მოდიოდა ისეთი ხალხი და ზურაბ ფოცხვერიას მოყავდა ისეთი ხალხი, რომელსაც შეეძლო რაღაც ახლის შემოქმედებითის შემოტანა აი ამ სარბიელში და გუნდში. კობა, როგორი იყო თქვენი პირველი დღე სარბიელში? ჩემი პირველი დღე 96 წელი იყო, სხვათა შორის აი ილია ბაბუნაშვილის რეკომენდაციით მოხვდი მაშინ სარბიელში. ცხადია ძალიან ნერვიულობდი და რედაქტორთან ჩემი პირველი სიტყვა ასეთი იყო, რომ თუ ავუწყობ ფეხს მოკლედ სარბიელს და თუ მოვერგები და თუ მოკლედ შიშის ფაქტორი მქონდა, რა თქმა უნდა და მითხრეს რომ უბრალოდ ქართულად წერა არის, ამისთვის საჭირო დანარჩენი ყველაფერი კარგად იქნება და უბრალოდ ილიას თმის არ იყოს შემოქმედების უნარი რაღაცა შემოქმედებითი თვალსაზრისით. და ესად ნელ-ნელა დაიწყო და პირველი მასალა ეხლაც მახსოვს ბატონი დავით მინაშვილის ჩვენი კოლეგის მასთან ინტერვიუ მქონდა და ესე გულის პანცხალით ველოდი, როდეს გავიდოდა სარბიელში ჩემი პირველი მასალა. თუმცა იქამდე მქონდა დაბეჭდილი მასალა ბულგარელ ჟურნალისტებთან, აქ საქართველოს ბულგარეთის თამაშზე იყვნენ მოვლინებული ჟურნალისტები და მათგან ერთ-ერთს ვესაუბრე და რაღაც ეგ იყო მოკლედ ჩემი სადებიუტო ეს. კობას აგენტი ვარ მოკლედ. კობა გავიცანი ბათუმში იმის ეინდჰოვენის და ბათუმის დინამოს თამაშზე და დაბრუნდი თბილისში ზურას შევთავაზე რომ ესეთი და ესეთი ადამიანი გავიცანი მეთქი და მე მგონი ძალიან გამოგვადგება მეთქი და ასეც მოხდა მას მერე კობა თუ გამოვადეკ სარბიელს მადლობა. და იგივე ვთქვათ, ეროვნული ჩემპიონატის და საერთოდ ქართული სპორტის პროპაგანდაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის გაზეთ სარბიელს, იმიტომ რომ ფაქტურად იყო ყველგან და ეს არ იყო მხოლოდ ფეხბურთის მიმართულებით. მე იგივე ოლიმპიზმის, ქართული ოლიმპიზმის განვითარებაში საკმაოდ დიდი წვლილი გაიღო თითოეულმა თქვენგანმა. ეს იყო არა მარტო ფეხბურთი, რასაკვირველია, ოლიმპიზმი, ოლიმპიური სახეობები იყო ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ათაშას ბოდიში ვიხდი, მე ვიტყვი რომ ბატონი ილია არის პირველი ჟურნალისტი დამოუკიდებელ საქართველოს ისტორიაში, ვინც ბიბლინებით იყო ოლიმპიურ თამაშებს, რომელშიც საქართველოს დამოუკიდებლად ლილეჰამერში მიიღო საქართველოს დამოუკიდებლად პირველად ოლიმპიადაში მონაწილეობა. არა გაერთიანებული გუნდის შემადგენლობაში, არა საბჭოთა კავშირის ნაკრების შემადგენლობაში, არამედ დამოუკიდებელი ქართული გუნდით და მე მხვდაწილად პატივი რომ ყოფილიყავი იმ ხალხს შორის, ვინც მაშინ იქ იყო გაზეთ სარბიელის სარბიელმა მიმავლინა მაშინ და ის რომ ოლიმპიზმი იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი გაზეთისთვის ყოველთვის ეს იმითაც დასტურდება რომ იგივე დღევანდელი ოლიმპიური კომიტეტის პირველი ვიცე-პრეზიდენტი ბატონი ელგუჯა ბერიშვილი ერთ-ერთი სარბიელი ეს ნათლია სარბიელი მოგონებულია მოიფიქრა ბატონმა ელგუჯა მან დაარქვა სიტყვა სარბიელი გაზეთს და ეხლა ბატონ ელგუჯას ეს ოლიმპიზმისადმი დამოკიდებულება და ამ სახეობებისადმი ცნობილია ბატონი ემზარზენაიშვილი წერდა ხოლმე ძალიან ბევრი ოლიმპიადიდან დაუწერია მუშაობდა ფაქტიურად მუშაობდა ხო შტატგარში კორესპონდენტად გენერალური მდივანი ოლიმპიური კომიტეტის ასე რომ ოლიმპიზმი რასაკვირველია და ოლიმპიური სახეობები ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო სარბიელისთვის და კობა იგივე უცხოური სპორტი ფაქტურად ძალიან ბევრი ვარსკვლავი სწორედ სარბიელის მეშვეობით და თქვენს მიერ შექმნილი მასალის მეშვეობით გახდა პოპულარულიც ცნობადიც და ქართველი გულშემატკივრისთვის ერთგვარი კუმირიც თუ შეიძლება ითქვას. სარბიელს იმ თავით ჰქონდა მდიდარი სპორტული ბიბლიოთეკა
იყო ბატონის ზურას პირადი არქივი არის უცხოური ჟურნალ-გაზეთები, რომელიც შენახული იყო, ეხლაც რედაქციაში გვიძევს ეს ბიბლიოთეკა. ამას გარდა, მაშინ ინტერნეტი ესე ფართოდ მოდებული არ იყო, მაგრამ ჩვენ მქონდა გამოწერილი ისეთი სააგენტოები, როგორც არის პრესი, Associated Press და Reuters, სააგენტო Reuters, აიდანაც ჩვენ ულევი სახით მოვდიოდა ინფორმაცია უცხოური სპორტის შესახებ. აგერ ბატონი ლია სარბიელის რედაქტორობასთან ერთად უცხოური განყოფილების რედაქტორიც გახდა და მისი შემწეობით დამსახურებით ძალიან ფართოდ გავერკვიეთ ასეთ სფეროში და ასე ვთქვათ გარღვევა მოვაწყვეთ უცხოეთში. სხვათა შორის ელენე მინდა დავზინო რომ ჩვენ ასეთი პოზიცია და გულწრფელად მართლა ასე ვფიქრობთ რომ ყველა ვისაც კი უმუშავია სარბიელში ფაქტიურად ყველა ამ 18 წლის განმავლობაში და ეს არის 100-ზე მეტი კაცი ალბათ ყველას აქვს რაღაც აგური დადებული ზოგს მეტი, ზოგს ნაკლები, ზოგი პირველივე დღიდან იქავართ და ზოგი მერე შემოგვიერთ და ზოგს უბრალოდ ცხოვრებამ და სიტუაციამ სხვა გზა აჩვენა და მისთვის სხვა გზა აღმოჩნდა უფრო მისაღები, მაგრამ ყველა მათგანს აქვს წვლილი შეტანილი. ყველას დიდი მადლობა უთხრათ და სხვა შორის იმ საიტზე, რომელიც ახლა გავაკეთეთ, სპეციალურად გავაკეთეთ ესეთი განყოფილება სარბიელელები, სადაც უბრალოდ ჩამოთვლილი არის ეს ხალხი, არა მარტო ჟურნალისტები, არამედ ყველანი, ვინც მუშაობდნენ, თქვა ტექნიკური პერსონალიც და ყველანი. უამრავი ხალხი. და მათ მინდა მივეშალმო ახლა ამ სტუდიიდან და დიდი სამწუხაროდ ზოგი მათგანი უკვე აღარ არის ჩვენს გვერდით გარდაიცვალან და აი ეს ხალხი ყველას აქვს თავისი რაღაც წვლილი შეტანილი ამ სამყაროს ჩამოყალიბებაში, რომელსაც სარბიელი ერქვა და ქვია. და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი იყო დღეს ძალიან მოდური და პოპულარულია ბლოგი, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ იმ ხანას სწორედ სარბიელმა დაიწყო და ერთ-ერთი პირველი ავტორი იყავით თქვენ, ვინც ქმნიდა რაღაც ახალ მიმდინარეობას. დიდი მადლობა თუ ასეთი შეხედულება გაქვს ელენე. გიოახლებდიანი უნდა ვახსენოთ აუცილებლად, რომელსაც ჰქონდა ორი ძალიან საინტერესო რუბრიკა, ერთი საჭიროებო კითხვა-პასუხი, ეს იყო უფრო ისეთი იუმორით გაჟღენთილი ესეთი დიალოგი სპორტის თემაზე და სვეტი, გიოახლებდიანის ცნობილი სვეტი, რომელშიც ის მოიხილავდა საერთაშორისო ფეხბურთის თუ არა მარტო ფეხბურთის თემებს და აი ეს ბლოგი, რასაც ქვია მაშინ ჩვენ სვეტს ვეძახდით, იყო ესე იგი გიოს ძალიან გიოს სვეტები და ეს ბლოგი ასე ვთქვათ იყო ძალიან პოპულარული. მეც რა ვიცი ხა შეძლების დაგვარად ვიღებდი ამ კოსმოპოლიტურ მიმოხილვებს წერდი და რა ვიცი სხვადასხვა ამ ტიპის ესეთი სტატია ამ ჟანრში მიცდია მოკლედ თავი. ყველაზე უფრო ისეთი, აი დღეს როგორ ფიქრობთ, თქვენი ესეთი განსაკუთრებული ბლოგი რომელია? თუნდაც იუმორის თვალსაზრისით, თუნდაც აი რაღაც ვერ გეტყვით, ესე ვერ გავიხსენებ, ნამდვილად ვერ გავიხსენებ. ელენე, აი ვისარგებლებ აი ახლა შემთხვევით და ჩვენი საიტის რუქას გაგაცნობთ ორიოდე სიტყვით და გეტყვით რომ აი ამ ჩვენ საიტზე ახლა სარბიელი.com-ზე ზუსტად არის ცალკე კატეგორიად გამოტანილი ავტორები, სადაც ჩვენ კითხულს და სპორტის კომაკს შეუძლიათ აი იგივე ილია ბაბუნაშვილის რჩეული მასალების ნახვა, რჩეული სვეტეულების, რჩეული თავისი გაკეთებული რუბრიკა ხილვა, ასევე პაპუნაკედიას მასალების ხილვა, გიოახლებდიანის და ყველა იმ ავტორის ნახვა, ვინც თავის დროზე სარბიელში მუშაობდა. ყოველ შემთხვევაში სარბიელის ძველი თანამშრომლების 90% ახლა უკვე ჩვენს ვებგვერდზე მუშაობს და ჩვენს ვებგვერდზე დაწერს თავის ნაზრებს.
და რა ვიცი, მე მგონი სპორტის კომაქს და სარბიელის მოყვარულს დიდი საჩუქარიელის ამის სახით, რომ ილია ბაბუნაშვილის, პაპუნაკედიას, გიოახვლედიანის, გიორგი დარჯანიას და სხვათა სოსო კოტორეიშვილის და სხვათა მასალებს წაიკითხავს. აქ იქნება როგორც ძველი ჩვენი საარქივო მასალები, ასევე დღევანდელ თემებთან დაკავშირებული სტატიები. აი, მკითხველმა ბოდიში ვიხდი, მკითხველმა თავად განსაჯოს მე ილია ბაბუნაშვილის საუკეთესო ნაშრომი, რომელია აქ ნელ-ნელა ყოველდღიურად შეივსება ეს განყოფილება და ასე რომ ისე ამოვნებს დარწმუნებული ვარ მკითხველი. თქვენ თავად თუ გახსენდებათ ესეთი განსაკუთრება? ჩემთვისაც ძნელია ახლა ამდენი წლის შემდეგ გახსენება რა როგორ, მაგრამ ერთს ვიტყვი, რომ მე მუდამ ვამაყობდი სარბიელის თანამშრომლობით, სარბიელელობით და ვიცი, რომ სარბიელს ყველა სპორტული ჩინოვნიკი თუ სპორტის მოყვარული, ყველა მოგზალებით ეკიდებოდა ამ გაზეთს და ყველა ითვალისწინებდა სარბიელში დაბეჭდილ მასალას ეს. გულის ფანცხალითაც ელოდა, რაც დაწერდა მეორე დღეს სარბიელი ამა თუ იმ მოვლენის. ახლა ხმამაღლა ნუეთყვით. კი ბატონო. არა, მე შემიძლია დავასახლე ბლოგი ვთქვით წერან, თორე ზოგადად ბლოგი მაინც ჟანრია, ხო ეს კონკრეტული ჟანრია და ისე შემიძლია დავასახელო ჩემი სტატია, რომელიც მე ალბათ ყველაზე მეტად მიყვარს, რაც კი დამიწერია ამ წლების განმავლობაში, ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი და სხვა შორის სტატია, რომელიც მე ინტერნეტშიც იყო გავრცელებული, სხვადასხვა წიგნშიც დაიბეჭდა, ეს არის ჩვენ ქონდა რუბრიკა ქართველების საბჭოთა ნაკრებში, იმ ქართველი ფეხბურთელების შესახებ, რომლებსაც სხვადასხვა დროს უთამაშიათ საბჭოთა კავშირის ნაკრებში და იქ მე მხვდა პატივი დამეწერა სტატია დავით ყიფიანის შესახებ. სტატიის სათაური მახსოვს იყო დიდი 10 ნომერი და აი ის სტატია რაღაც მეც მიყვარს და რაღაც მაშინ მკითხველმაც ძალიან კარგად მიიღო და აი რა ვიცი ინტერნეტშიც არის, სხვადასხვა წიგნებშიც არის და აი ეს იყო ესე ნუ რასაკვირველია თვითონ იმ პერსონამ ვიზედაც არის სტატია მომცა საშუალება რომ დამეწერა შეძლების დაგვარად კარგად იმაზე არის დამოკიდებული რასაკვირველია ვიზე წერდა რა მასალა ხო აი ესე შემიძლია ეს სტატია დავასახელო რომელიც მე ძალიან მიყვარს და ნუ ახლა კარგია ცუდია მე რა ვიცი ხო ეს თქმა უნდა ძალიან კარგია და ფოტო კარგია თუნდაც იმიტომ რომ ნახევარ საქართველოს გადაბეჭდილი აქვს ნუ ორიგინალური ვერსია ცხადია სარბიელს ეკუთვნის ამ მასალის ილიას მასალის და შემდეგ სარბიელიდან აი რაც კი საიტებია საქართველოში თითქმის ყველას აქვს გადაბეჭდილი ეს ნუ ინტერესი რო არ იყოს ცხადია ბუნებრივია და იგივე ბატონ დავით ყიფიანზე რაც კი გამოსულა ამ პერიოდის განმავლობაში წიგნი ბროშურა ყველგან არის ეს სტატია და ეს უკვე ყველაფერზე მეტყველებს ხო მართლა ყველგან არის ყველგან არის აბსოლუტურად ფოტო იმ პერიოდის სარბიელის ფოტოც ყოველთვის გამორჩეული იყო და იყო რაღაც სხვა კადრი. მე მინდა ძალიან დიდი სიამაყით თქვა, რომ ჩვენთან მუშაობდნენ უნიჭიერესი ფოტორეპორტიორები, შემოქმედი ხალხი და უპირველეს ყოვლისა მინდა ვახსენო ჩვენი ბადრი კეთილაძე, რომელიც მე თვითონ მკითხავთ არის ну კეთილაძე გვარს ამართლებს არის კეთილშობილი და ბრწყინვალე ადამიანი და არის უნიჭიერესი ფოტორეპორტიორი. არ ვიცი ის რო ცხოვრობდეს რომელიმე განვითარებულ კაპიტალისტურ ქვეყანაში, ну არ ვიცი მისი ფოტოების წყალობით ალბათ მილიონერი იქნებოდა. ის არის ბრწყინვალე ფოტორეპორტიორი, ხელოვანია უბრალოდ. დიდებული ფოტორეპორტიორი ყავდა გია ახალაძე, რომელიც 90-იან წლებში ძალიან კარგ ფოტოებს იღებდა და აქტიურად მერე უფრო წერაზე გადაერთო და ასე ვთქვათ უფრო ბადრის დაუთმო ესტაფეტა, მაგრამ როდესაც საჭირო იყო, მაინც გაიხსენებდა ხოლმე ამ თავის ძველ პროფესიას და იღებდა შესანიშნავ ფოტოებს. ასე რომ ისევ და ისევ მივდივართ იქ, რომ სარბიელში თავს იყრიდა შემოქმედი ხალხი, შემოქმედებითი ნიჭით დაჯილდოებული ხალხი და ნუ ეს ცხადია არის ისე
ბატონი ზურაფოცხერიას დამსახურება, რომელსაც ქონდა და იმედი მაქვს, რომ არ დაუკარგავს ეს უნარი, რომ პირდაპირ მოიზიდოს გარშემო ქალაქში გაფანტული აი ესე ბადრი კათილაძისნაირი ნიჭიერი ადამიანები. სხვადასხვას დავძენ ელენე, რომ ჩვენი ფოტოგალერეა, ძველი ფოტოგალერეა, ასევე შეიძლება სარბიელის ვებგვერდზე, სარბიელი.com-ზე ნახოს ცალკე განყოფილება არის ფოტოგალერეა, სადაც ჩვენი ფოტორეპორტიორების მიერ გადაღებული ფოტოებია ატვირთული და ნელ-ნელა ყოველდღიურად თუ არა, ყოველკვირეულად განახდება ეს გვერდი და ასევე გვექნება ასეთი კატეგორია თვალთვალი, სადაც ჩვენი ფოტორეპორტიორების რჩეულ ნაშრომებს გამოვაქვეყნებთ. კობა მაპატია ავთო გამომჩა გურასაშვილი ალბათ იმიტომ გამომჩა რომ ავთოს მაინც თავისი პროფილი ქონდა ეს მთა და ეს ექსტრემალური სახეობები და რაღაცა მაგრამ ავთოს ფოტოების ბრწყინვალეა და გურამ დოლინჯაშვილი რომელიც სამწუხაროდ აღარ არის გარდაიცვალა ესეც სარბიელში მუშაობდა და აი თუ კი საუბრობთ თქვა ამა თუ იმ შეჯიბრზე ყველა ცდილობდა კობა დაილო რომ რაღაც ფოტო მაინც გადაეყო ჩამოეტანა და სარბიელში თუნდაც ექსკლუზივი ყოფილიყო აქ საუბარია თქვა მწვრთნელზე ფეხბურთელზე მოჭდავეზე არა აქვს მნიშვნელობა ანუ ყველა ფიქრობდა რომ რაღაც ყოფილიყო სარბიელისთვის და გაეკეთებინა თუნდაც მასალის სახით როდესაც ამა თუ იმ შეჯიბრზე მიდიოდნენ და დიდი მადლობა ყველა მათგანს იმიტომ რომ ისინი ამდიდრებდნენ რასაკვირველია ჩვენს გაზეთს თავიანთი მასალებით ძალიან ბევრ ნიჭიერ ადამიანს რომელსაც რა შეიძლება არ უმუშავია სარბიელში მაგრამ გამოუქვეყნებია თავისი ძალიან საინტერესო და ამ თვალსაზრისითაც ღია იყო მათთვის კარგი და არასდროს არ იყო ის რომ თქვა შენ არ ხარ სარბიელელი და არ გაქვს აბსოლუტურად და მე დარწმუნებული ვარ რომ ელექტრონულ ვერსიაშიც ისე იქნება გარიღია იქნება ნებისმიერი ნიჭიერი ადამიანისთვის. ამ შემთხვევაში თავარი კრიტერიუმი მასალის ხარისხი იყო და არა ის თუ ესა თუ ეს ავტორი მუშაობს სარბიელში არ მუშაობს თუ გვარი სახელი საერთოდ არ ქონდა ეს მეორე ხარისხოვანი იყო აქ თავარი იყო ხარისხიანი მასალა და ჩვენ და საამაყოთ ყოველთვის უმეტეს შემთხვევაში ფრიად ხარისხიანი სტატიები ბეჭდებოდა და მოქონდათ ჩვენთან დასაბეჭდად. და იმ პერიოდში ყავით პირადად თქვენ მე ვგულისხმობ ფეხბურთის განყოფილების წარმომადგენლებს ყველა თამაშზე საუბარი იყო საქართველოში თუ უცხოეთში, ანუ მე მგონი არ არსებობდა თამაში, სადაც თქვენი კორესპონდენტი და თქვენი წარმომადგენელი არ იყო. სხვათა შორის სარბიელს ისეთ საამაყო დააქვს, რომ საქართველოს ნაკრების არც ერთი თამაში არ ყოფილა და სარბიელის დროებით დახურვამდე, ან 2008 წლამდე საქართველოს ნაკრების თამაში არ ყოფილა უცხოეთში, საიდანაც სარბიელში რეპორტაჟი არ ყოფილიყო ადგილიდან. ეს იქნებოდა უმეტეს შემთხვევაში მივლინება თბილისიდან, თუ მივლინება ვერ ხერხდებოდა და ადგილობრივი კორესპონდენტები, უცხოელები გვიკეთებდნენ ექსკლუზიურ მასალებს ჩვენთვის, სარბიელისთვის. იგივე ვთქვათ ეს ადგილობრივი კორესპონდენტები, ეგ შერჩევა როგორ ხდებოდა ილო? კობას უფრო შეუძლია ამაზე ლაპარაკი, მქონდა ხშირი ურთიერთობა. შერჩევა, აი ნუ პირადი ნაცნობობა გვაკავშირებდა ჩვენს მეგობრებთან, იგივე ლონდონში ვყავდა კორესპონდენტი, ევროპაში ვყავდა, ბალტიისპირეთში ვყავდა, რიგაში ცხოვრობს ეს ჩვენი მეგობარი და ათვისებული ქონდა ბალტიის ქვეყნები. იქეთ ალბანეთშიც კი ვყავდა ჩვენი მეგობარი, რომელიც ექსკლუზიურად გვიკეთებდა მასალებს ლონდონში, ევროპაში ვყავდა ბატონი დავით კაკაბაძე გვიგზავნიდა ექსკლუზიურ მასალებს, ანუ ესე თითქმის თუ არ ვცდები ამერიკის კონტინენტზე ვყავდა ადრეულ პერიოდში ისეთი სოპკორი ასე ვთქვათ, ჭყალებში რო ვთქვათ, რომელიც ჩვენთვის აკეთებდა კორესპონდენციას. და ეს ხდებოდა შეკვეთით, ანუ თქვენ უკვეთავდით თუ თავად გაწყდით? არა, ნუ რა თქმა უნდა, ჩვენ ვეთყოდით და ნუ შესაბამის ჰონორარის და ანაზღაურების სანაცვლოდ გვიკეთებდნენ რეპორტაჟს, ნუ რასაც ვეთყოდით, რასაც დავავალებდით იმას. ნუ რა თქმა უნდა. ნუ ხანდახან თავად გვთავაზობდნენ, ხო არ გნებავთ ესა თუ ის მასალა. ჩვენს პერიოდის შესაბამისად ან თანხმობას ვეუბნებოდით, ან მადლობას და უარს. დღეს თუ აპირებთ, თქვათ, რაღაცა პერიოდის შემდეგ მაინც აღდგეს მათთან ურთიერთობა?
ალბათ, ჯერ უნდა გამოჩნდეს, ჯერ ჩვენთვის უნდა დავდგეთ ფეხზე, გამოჩნდეს ისეთ ერთი არის, როდესაც აკეთებ რაღაც საქმეს იწყებ და მეორე არის უკვე ცხოვრება და ყოველდღიურობა, რას გაჩვენებს, რა არის გასაძლიერებელი, რა ასპექტია დასახვეწი, რა მიმართულებით არის მეტი ძალისხმევა საჭირო და მომავალში რასაკვირველია, თუ განვითარდა ღმერთმაქნა ყველაფერი ისე როგორც გვინდა და როგორც ჩაფიქრებული გვაქვს, ალბათ სრულყოფილად შევძლებთ დაკავშირებას ძველ ხალხთან, სახლებთანაც. თავარი არის ჯერჯერობით აი ეს პირველი ნაბიჯები გადაიდგას და ჩვენი ესე ვთქვათ ფეხზე დავდგეთ რა ეს საიტი დადგეს ფეხზე. აი ამ სიძველესთან და პირველ ნაბიჯებთან დაკავშირებით ასევე ვიტყვით თქვენს ნებართვით რომ ჩვენს ვებგვერდზე საგანგებო კატეგორიაა ასეთი სადაც არის სარბიელის პირველი გვერდების ჩამონათვალი და სადაც ყოველდღიურად იქნება განახლებული ძველი ჩვენი ასე ვთქვათ რითაც მეცილად გვაქვს ჩვენ საამაყო სარბიელის განთქმული პირველი გვერდების ხილვის საშუალება ექნება მაყურებას პროექტი არის სარბიელის პირველი გვერდები. აი ეს პირველი გვერდები ფაქტურად ამოიცანით ჩემი შემდეგი კითხვაც. ესაც ერთგვარი ხიბლი იყო. ყოველდღიურად ალბათ საკმაოდ რთულიც იყო პირველი გვერდის აი ამ ფორმის, შინაარსის, ფოტოს, სათაურის მოფიქრება. ამ საქმის უბადლო მაესტრო ბატონი თამაზ მიგრიაული ყავდა ჩვენ და ამ ხრივად ძალიან ბედნიერები ვიყავით, რომ ბატონი თამაზი იყო ჩვენი რა ვიცი პირველი გვერდების მთავარი შემოქმედი, უამრავი საინტერესო იდეა, უამრავი ესეთი ფრთოსანი სათაური, რაღაც გაფორმება ეს მოსვლია ბატონ თამაზს თავში აზრად და ბატონი თამაზი იყო მოკლედ თავარი ჩვენი პირველი გვერდის თავარი შემოქმედი და ის კვლავ ჩვენთან არის, კვლავ ჩვენთან იქნება და დიდი იმედი გვაქვს რომ ბატონი თამაზის უკვე ელექტრონულად ეცდება რომ მოიფიქროს ახალი პირველი გვერდები. სხვათა შორის პირველი გვერდის კონცეფციაც ბატონი თამაზის არის დღევანდელი ახლახანს გაკეთებული პირველი გვერდი, სარბიელი კომის პირველი გვერდი, ასე ვთქვათ, ბატონი თამაზის კონცეფცია არის და რა ვიცი, მე მგონი ურიგო არ უნდა იყოს. სხვა შორის ელენე რისი თქმა მინდა, იცით, მაინც წეღან თქვით, რომ 9 წელიწადია გასული იმ დღიდან, რაც სარბიელი დროებით შეჩერდა და ამ 9 წლის განმავლობაში თითქოს ბევრი არ არის 9 წელიწადი ისტორიის მასშტაბით თუ ავიღებთ, მაგრამ არც ისე ცოტა წარმოგიდგენთ 9 წელიწადი ეს არის ესე იგი ეს არის პერიოდი, როდესაც თქვათ 10 წლის ბავშვი 19 წლის ხდება. ანუ თაობაა, ერთი თაობაა. მე სულ არ გამორიცხავ, რომ არის უკვე ახალგაზრდა თაობა, ბევრი ადამიანი, რომელსაც არ ახსოვს სარბიელი. კი, ლაპარაკობთ, რომ ეს იყო პოპულარული გაზეთი და ეს მართლა იყო პოპულარული გაზეთი, მაგრამ ეხლა არის ალბათ ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რომელმაც არ იცის, არ ახსოვს უბრალოდ რა იყო სარბიელი და ამიტომ აი მე პირადად და ალბათ ჩვენ ყველანი სწორედ ჩვენი მუშაობის პროცესში შევეცდებით აი მათთვის გავაკეთოთ და მათაც ისე შევაყვაროთ ჩვენი გაზეთი, როგორც თავის დროზე იმედი მაქვს, რომ შევძელით და შევაყვარეთ ჩვენს თანატოლებს თუ აი წინათაობის ხალხს. მსმენელი გველოდება, მოდით მოვსმინოთ, გისმენთ, გამარჯობა. Სოხუმშევსა ქალბატონ ელენე მიეცოლმე თქვენს პატივცემულ სტუმრებს. აი რა მაინტერესებდა განსაკუთრებით კარგი არის როცა ჟურნალისტი წერს ადგილზე და იქიდან გადმოსცემს ამ ვითარებას, რომელიც თვითონ ხედავს რაც ხდება მის გარშემო და მე რა მაინტერესებს აი როდესაც თქვა მომავალ წელს რო ჩატარდება საფეხბურთო ჩემპიონატი, იქ უკვე გამოცხადებული არის ზოგადად დაიწყო თქვა მაგალითად შეკვეთების მიღება როგორც გასული თამაშებზე, ასე ფინალურ თამაშებზე და რიგი თამაშებზე და ყველა ქვეყნებიდან თითქმის შესულია განაცხადა აი საქართველოს ბილეთებზე განაცხადები რამდენია შესული თუ არ შესული და მე თვითონ ჟურნალისტებს როგორ იქნება იქ წარდგენილი საქართველოსთან. ანუ რას გულისხმობთ? სოფიო ჩემპიონატს გულისხმობთ?
რომელ შეჯიბრს გულისხმობთ ბატონო? აი სოფლის ჩემპიონატზე ბატონო. კი ბატონო, კობა გიპასუხებთ, მადლობა მსმენელს. თავდაპირველად მადლობა კითხვისთვის და გიპასუხებთ, რომ ეს ჩვენ არ ვიცით რამდენი განაცხადია შესული, ეს ყველაფერი FIFA-ში გროვდება ეს განაცხადები, იქ აკუმულირდება და FIFA-მ უნდა მიიღოს იქ გადაწყვეტილება, ვისი განაცხადი დაკმაყოფილდება, ვისი არა. ეს რაც შეეხება ჟურნალისტებს. ხოლო ბილეთები რამდენია საქართველოში ნაყიდი და რაღაც ჩვენ ვერ გიპასუხებთ ამას. ალბათ ფეხბურთის ფედერაცია არის უფრო კომპეტენტური ორგანო ამ შემთხვევაში. ბილეთების ყიდვა-გაყიდვასთან დაკავშირებით ფეხბურთის ფედერაცია, რა თქმა უნდა და აკრედიტაციებთან დაკავშირებით, FIFA-ში იქნება ყველანაირი ინფორმაცია. ჩვენ ვერ მოგახსოვთ. ალბათ საქართველოს სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციაც უფრო მეტად იქნება საქმის გულში. კი ბატონო. და ისევ ვთქვათ, დაუბრუნდეთ იმ ძველ პერიოდს, ძალიან ბევრი ექსკლუზიური მასალა იბეჭდებოდა კობა თქვენთან. ფაქტურად არსებობდა, ვთქვათ, ჩინოსანი თბილისში ჩამოსული, ვინც ვრცელ ინტერვიუს არაძლევდა სარბიელს და არ იცლიდა ამ გაზეთისთვის. სხვათა შორის აი ახლაც ჩვენ ძველ გაზეთებს რომ ფურცლავდით ჩვენ თვითონ გვიკვირდა საიდან როგორ ანაერად ვახერხებდით ასეთი მასალების გაკეთებას ეს უპირველეს ყოვლისა შრომის უნარიანობის შესაბამისი პირობების და შემოქმედებითი უნარის დამსახურება ალბათ ერთმანეთის სიყვარულის და ამ მთელი ჩვენი გუნდის დამსახურება ასე ვთქვათ. სხვათა შორის კიდევ ერთხელ შევეხებით ჩვენს ვებგვერდს, აქ არის ცალკე ძველი ფურცლების კატეგორიაში განყოფილება ინტერვიუ, სადაც დღეს პირველ ნომერში ასე ვთქვათ დიდი დიეგო მარადონას ინტერვიუ არის მოთავსებული და ეს ინტერვიუც ნელ-ნელა შეივსება ისეთი პერსონების საუბრით, როგორებიც არიან მიშელ პლატინი, რივალდო, პაოლო მალდინი, ვიქტორია რავა, ტანა უმაგა და კიდევ ბევრი და ბევრი, თვლა არ აქვს იმდენი ალბათ დამეთანხმებით თითქმის კვირათვი არ გავიდოდა, რომ ჩვენს გაზეთში რაიმე ექსკლუზიური მასალა არ ყოფილიყოს. მსმენელი გოლოდება გისმენთ, გამარჯობა. მოგესალმებით, სალამში და ვისა. მოგესალმებით. მე მახსოვს ეგ გაზეთი სარბიელი. აი წერანქენას მეცოპადიან ჩაგეცეთ და წერანქენახსენეთ დავით კაკაბაძის ლელოს რედაქტორის ვაჟი ხომ არა? დიახ, ქალბატონო. და თვითონ მიხეილი დავით კაკაბაძის მხატვრის შვილი იყო, ხო? არა ქალბატონო. არა. ახლა რა მინდა შეგეკითხოთ, აი წერანკი თქვა კოსმოპოლიტიკური. ესე იგი უფრო სოფლიოს სპორტული ამბები იქნება, ხო? დიდი მადლობა ქალბატონს კითხვისთვის, ბრძაენ თილო. არა ქალბატონო. არა. სოფლიოს კოსმოპოლიტური მიმოხილვა ეს იყო ერთი რუბრიკა, ერთი მოგზალებული რუბრიკა, რომელიც რამდენიმე წელს განმავლობაში იბეჭდებოდა სარბიელში, ეს იყო ესეთი იუმორისტული ჩანახატი და მეტი არაფერი. სარბიელში ყოველთვის ძალიან დიდი ადგილი ეთმებოდა ქართულ სპორტს, ქართულ სპორტში მიმდინარე ამბებს. წერანაგერ ელენემაც თქვა რომ ოლიმპიზმის, ქართული ოლიმპიზმის თემას და რასაკვირველია უცხო ამბებსაც, ასე რომ შევეცდებით ვაბალანსებდით ყოველთვის და შევეცდებით დავაბალანსოთ. საკმაოდ საინტერესო ისტორია აქვს მარადონასთან ჩაწერილ ინტერვიუს. მოდით კობა კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ბაჩო და მისი ეს საოცრება. ვიდრე მეც ვიტყვი და აი ამ თვითონ ინტერვიუს შესავალში წერია ბაჩოს აქ თავის ხელით დაწერილი როგორ და რანაირად შეძლო ამ დიდ კობა დავაზუსტოთ ბაჩო სვანიძეს ლაბარაკი ხო იმიტომ შეიძლება ზოგიერთ ბაჩო სვანიძეზე რომელიც რამდენიმე წლის წინ უდროოდ გამოგვაგდა ჩვენ და არა მარტო ჩვენ სრულიად საქართველოს სპორტულ ჟურნალისტიკას სპორტულ ჟურნალისტიკას როგორც ადრე თქვი რამდენიმე თვით ადრე დაიწყო ამ მარადონასთან ინტერვიუსთვის სამზადესი და არც ამხელდა სულ ორმა ადამიანმა ვიცოდით მისი ჩანაფიქრის შესახებ ორმა სამმა რომლებიც ესე ძალიან სათუთად ურთხილდებოდით რომ სანე არ წამოგცდენოდა ან რამე რომ ესეთი რამე იყო ჯერო სადღაც გულის სიღრმეში ახლა ვინც ბაჩოს პიროვნებას იცნობდა კი ჯეროდა რომ გააკეთებდა მაგრამ სადღაც
იყო ხოლმე რომ ვერ არ გამოვიდოდა ეგ არ გამოვიდოდა და ნუ მე როცა მარადონას აგენტმა ბაჩოს მისერა რომ ასე და ასე მოგვარებულია ყველაფერი და ნუ ბაჩოს იღარუსგან მე-9 საათზე იყო აი მაშინაც კი ცოტა ეს ეჭვი გავკრავდა რომ ნუ შემდეგ როცა ტელეფონი უკვე ხმამაღალ რეჟიმზე იყო გადართული და როცა ტელეფონის მეორე ბოლოდან გაისმა რომ დიეგო გისმენთო ნუ იქ ვიყავ მთელი რედაქცია 15-20 კაცი ესე უსმენდით ჩვენთვის საამაყო სათაყვანებელი ფეხბურთელის ხმას და ნუ რა ვიცი სული შოკი იყო და წარმოუდგენელი ამბავი რომ ესეთ დონეს სოფლიო ფეხბურთის ელიას სკواد თუ რა ვიცი მარადონა სოფლიო ფეხბურთის მარადონა სოფლიო ფეხბურთის მარადონა ასე ვთქვათ ჩვენ ინტერვიუს გვაძლევთ და ეს ინტერვიუ აგერ დღეს უკვე სარბიელის გვერდზე დევს ილო გჯეროდათ ბოლომდე რომ ეს ინტერვიუ იქნებოდა და შედგებოდა ну არ გამოვრიცხავდი რომ ვერ შედგებოდა იმიტომ რომ მართლა რაღაცა ხნის განმავლობაში მიმდინარეობდა 2 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა მოლაპარაკებები და მაგრამ ეს სპონტანურად მოსული იდეა იყო ვთქვათ რომ დიეგოსთან ინტერვიუ უნდა ჩავწეროთ არა ბაჩოს ჰქონდა ეს ცხონებულს ძალიან ბევრ ცნობილ სპორტსმენთან სოფლიო დონის ვარსკვლავთან აქვს გაკეთებული ინტერვიუ ხო და ის მუშაობდა ამ მიმართულებით და მან თქვა რომ მე გავაკეთებ მარადონასთან ინტერვიუს და ამისი დაჟინება და ამისი რაღაცა ფხა ქონდა ნამდვილად ამ ხრივ ძალიან უნიჭიერესი კაცი იყო ელენე და მაგრამ თან გჯეროდა ყველას იმიტომ რომ ეხლა თუნებას მომცემთ აი კობასთან დაკავშირებით გავიხსენებ ერთ პატარა ისტორიას როდესაც კენჭისყრა ჩატარდა ტოკიოში და 2002 წლის მსოფლიოს ჩემპიონატის შესარჩევ ჯგუფში გაირკვა რომ საქართველოს ნაკრების მეტოქე არის იტალიის ნაკრები. ნუ გაირკვა ყველა მეტოქე მათ რიცხვში იტალიის ნაკრები. და გადავწყვიტეთ რომ გადავწყვიტეთ რა ყველა მწვრთნელი შეძლებს დაგვარად კომენტარი ყოფილიყო გაზეთში მეორე დილის გაზეთში. მოქმედება ხდება სადღაც ღამის საღამოს 10-11 საათზე ჩატარდა კენჭისყრა ტოკიოში. და ნუ ერთთან გაკეთდა მეორესთან ვიღაცის ნომერი ვიცოდით ვიღაცა და აი კობაზე მინდა ვთქვა ახლა როგორი რაღაცა იყო. წარმოიდგინეთ რომ არის სადღაც ღამის 12 საათი თბილისში ხო იქ 3 საათი იქ რაღაცა ძალიან გვიანი დრო იყო ხო რასაკვირველია და სადღაც რო ვთქვი ესეთი დრო იყო როცა იქ ადამიანს ზინავს ხო წესი ზინავს და ისა დინოძოფი იყო იმისი იტალიის ნაკრების მწვრთნელი და თვალებს არ უჯერებდი რა კობა მე ხლა მე გავიკებო მაგას მივაწვენ ხმასო და ეს რო თქვა სადღაც 20 წუთში არ ვიცი რა მანქანებით აგერ არის ის თვითონ და მოყვეს რა მანქანა სადღაც 20 წუთში გაიგო ტოკიოში რომელ სასტუმროში იყო დინოძოფი და რომელ ნომერში და აკრიფ ტელეფონიდან დარეკა და იქიდან ზოფმა უპასუხა მე ესეთი რაღაცა არ ვინაი მოდით კობა გაიხსენეთ ის დღე როდესაც დინოძოფისთან ის ისტორიული ინტერვიუ დინოძოფთან დაკავშირებით ხო აი ილიამ ძანა აგერ სადღაც კენჭისყრა იყო შესარჩევი ჯგუფების და უბრალოდ მასალა მოითხოვდა გაზეთი მოითხოვდა რომ ჩვენი ჯგუფის ყველა მეტოქე გუნდის მწვრთნელთან ქონოდა რაღაც გუნდებზე ქონდა მასალები და კარგი იქნებოდა თუ ეს მასალა გამდიდრებული იქნებოდა მწვრთნელების კომენტარებით ინტერვიუებით და ნუ თითქმის კი არ ყველა გუნდის მწვრთნელის კომენტარი ქონდა იტალიელების არ ქონდა და ნუ იტალიელების ახლა იტალია და რაღაც უფრო რთული ჩანდა ნუ არაფერი ესეთ დავრეკეთ უბრალოდ იმაში იაპონიაში იყო სასტუმროში და ნუ აღმოჩნდა რომ კობა დღეს შეიძლება ესე დარეკო უბრალოდ მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ იმ პერიოდში ეს იყო 2000 თუ 2001 ხო 2002-ში იყო ჩემპიონატი ესე იგი კენჭისყრა იქნებოდა 2000-ში ალბათ ხო ეგრე და ნუ უბრალოდ აიღო იქიდან რა ქვია მეორე კონტინენტზე აიღო დინოძოფმა ყურმელი და
ესეთ ნამძინარევი ხმით გვითხრა. თან პირდაპირ თვითონ აიღო. ესეთ ნამძინარევი ხმით გვიპასუხა, რომ უბრალოდ მოგვერიდა საუბარი, მაგრამ რაკი უკვე დარეკილი იყო, რომ იხტიბარი არ ჩვენ გავიტეხეთ და ნუ რამდენიმე კითხვა დაუსვით და მათაც გვიპასუხა, ოღონდ ყოველწინადაობის ბოლოს აყოლებდა თქვენთან რომელი საათია, მე მძინავს. მაგრამ აიც საუბრობ. კი, მახსოვს, მასალის სათაურიც მახსოვს, ვიდრე ძოფი გაიღვიძებს, აი ეგეთი სათაური ქონდა. ეს იყო ბატონი თამაზის მოფიქრებული სათაური. და მეორე ისტორია არის აი სარბიელის გაქანებას რაც შეეხება, ეგ მინდოდა მეთქვა გიორგი დანატრაძე თუ გახსოვთ, კიევის დინამოდან გადავიდა რეალ სოსიედადში, სან სებასტიანში. და ეს ტრანსფერი მოხდა აი სრულიად მოულოდნელად. აი დღეს თამაშობს გიორგი გუნდში, დინამოში და აი რაღაც თამაშის მერე გაფრინდა სან სებასტიანში. ეს ამბავი იცოდა ალბათ კიევის დინამოს პრეზიდენტმა, სან სებასტიანის ხელმძღვანელმა და ჩვენ სარბიელში. აი საიდან როგორ არ ვიცი, დღესაც არ ვიცი და ყველაზე საინტერესო ეს არის, მაშინ მობილურები არ იყო საერთოდ, ისე ინტერნეტი არ იყო, მობილური არ იყო და სან სებასტიანში ვურეკავთ, სადღაც სასტუმროში და ესე ფეხბურთელი გიორგი დემეტრაძე უნდა იყოს თქვენთან, არ არის აქ დემეტრაძე, კარგით 5 წუთში გადმოვრეკავთ, კარგი გადავრეკე 5 წუთში, მეუნებიათ ამ სასტუმროში არა, იმ სასტუმროში იქნება, მომწეს ნომერი და იმ სასტუმროში დავრეკე და აღმოჩნდა რომ ჩემი ზარი და გიორგი დემეტრაძის შესვლა სასტუმროში ერთი იყო და აი რეცეპშენის განყოფილებიდან საიდან გაიგეთო თბილისში რომ ეხლა ამ წამს შემოვიდა გიორგი ჩვენს სასტუმროში შევიდა პირდაპირ სასტუმროში შევიდა თუ არა ყურმელი მიაწოდეს ხელში და აქედან თბილისიდან გიორგი გამარჯობა კობა ინასარაძე ვარ დილოცავ ახალ გუნდში და არ უჯერებდა ამას ხმას გიორგი და სამჯერ გამამეორებინა ყურმელში რომ ვინ ხარ საიდან ამ დროს ძალიან ახლო ურთიერთობა ჰქონდა უბრალოდ ვერ წარმოიდგინდა რომ ვიდრე თვითონ მივიდოდა სასტუმროში აქედან რა თქმა უნდა კურიოზები ბევრი იყო ამ 18 წლის განმავლობაში ნელ სრულდება ჩვენი გადაცემა და ილო მოდით თქვენებური და თქვენეული ავტოგრაფი გავუკეთოთ იმ სარბიელს და რას უნდა ელოდეს დღეს ამ განახლებული ელექტრონული ვერსიით მკითხველი ის რაც იყო ძალიან თავისებური სამყარო ძალიან რაღაცნაირად ჯადოსნური საინტერესო სადაც თან მეგობრები ვიყავით, ძალიან ახლო მეგობრები, თან კოლეგები ვიყავით, მეგობრობა, შემოქმედებითი თანამშრომლობა, კოლეგიალობა ისე იყო გადაწნული ერთმანეთში, რომ არ ირღვეოდა. ერთი მეორეს არ უშლიდა ხელს. აი ხო შეიძლება მეგობრობა გადაიზარდოს ისეთ ფამილიარობაში და ელემენტარულად ღრეობებში და გაუთავებელ კეიფებში, რომ აქ დაიკარგოს, თქვათ, სადღაც მუშაობა და საქმე. არა, არ იკარგებოდა. საქმეს ჰქონდა კატეგორიულად ძალიან დიდი ადგილი მიჩენილი, პირველი ადგილი ჰქონდა მიჩენილი და აი ყველაფერი იყო რაღაც კარგად ჩაწნული და ეს სამყარო იყო შექმნილი სარბიელის სამყარო, რომელშიც ჩვენ ამ ხნის განმავლობაში ცხოვრობდით, რომლის სურნელშიც, ასე ვთქვათ, ატარებდით წლებს და ვიყავით ძალიან ბედნიერები. ეხლა რა იქნება მომავალში ღმერთმა ქნას ისევ შევძლოთ რაღაც მაგზაგვარის შექმნა. მე ძალიან მინდა რომ ეს ასე მოხდეს, ხლა ნამდვილად არა ვარ ესეთი თამამი და ესეთი ადამიანი, რომ ახლა გამოვაცხადო და ბეჯითებით, რომ მინდა თუ რა ესე და ესე იქნება. რა ვიცი, აი ღმერთს შევთხოვრო ისევ კარგად იყოს და ისევ იგივე შევძლოთ. ვისაც ახსოვს თქვენი გუნდის მუშაობა დამეთანხმება, რომ თქვენ ეს შეგიძლიათ, ჩვენ ველით კიდევ მორიგ საოცრებებს და გულშემატკივრობთ წარმატებები. კობა ინასარაძე და ილია ბაბუნაშვილი იყვნენ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები, მე უკვე 22 საათსა და 20 წუთამდე გემშვიდობებით. ესტაფეტა ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ ესტაფეტა